მე ესე იგი ძალიან ცუდია სიტუაცია, როცა ქვეყანა ქალაქს ყავს ასეთი უტიფარი და სამწუხაროდ უზრდელი მერი. ყველაფერს იკეთესთან ერთად აი ასეთი ტრაგედიის დროს, როცა მერს შეუძლია რომ აი ასეთ ტრაგედიაზეც კი იღლიცინოს და შემდეგ პრემიერ-მინისტრმა განმარტოს რომ გუშინ გლოვის დღე გამოაცხადა და დღეს უკვე თურმე იუმორი კარგია და თურმე ხალისობის ხასიათზე არიან ბიჭები უკაცრავად, მაგრამ მართლა მძიმე საყურებელია. ეხლა მეორე რაც შეეხება ის რომ ოპონენტების მიმართ მუდმივად გამოირჩევა ესეთი უზრდელობით და უხამსობით და ასეთი დამოკიდებულებით, ეს არ არის ლევან პირველი შემთხვევა, გვახსოვს ხო? გოთვერნული გრიგოლ ვაშაძეს საკუთარ ლოგინში გადატრიალდეს, მათ შორის საკრებულოს თომაზე მემუქრებოდა ნაძვის ხეზე დაკიდებით. ახლა თურმე თაწმედი და უნდა გამოვექანოთ. ეს არის ლექსიკა, რა გაქანების კაციც არის კახი კალაძე, აი იმ ლექსიკით საუბრობს ახლა. როცა საუბრობთ კალაძეზე, აუცილებლად და გავიგე რომ ოქსფორდი არა აქვს დამთავრებული, მაგრამ მინიმალური ინტელექტია საჭირო იმისთვის, რომ მსგავსი ენით არ ესაუბრო. როცა საუბრობ იმაზე, რომ მას ინტელექტია, ადამიანური ინტელექტით, მას მორალიც არა აქვს. ის უბრალოდ როგორც ხო ვიცით, ამ კაცის დამოკიდებულება ძველ ბიჭებთან, ქუჩასთან, ხო, ანუ ამ ლექსიკით თქვენ წარმოგიდგენიათ აი ერთ წამით წარმოიდგინეთ მთავრობის თომაზე არ არის კამერები და რა ლექსიკით შეიძლება ესაუბრებოდეს დედაქალაქის მერი მთავრობის წევრებს ალბათ ამ ძველბიჭური ენით როგორც საუბრობს და შესაბამისად კიდე ერთხელ ვიმეორებ წუხვარ ამის გამო თუმცა ეს პირად შეურაცხყოფად ნამდვილად არ მიმიღია ეს არის საზოგადოების შეურაცხყოფა თბილისის შეურაცხყოფა ეს არის საკუთარი თავის შეურაცხყოფა რაც კალაძემ გააკეთა თორემ ეხლა მთაწმინდიდან გამოგქანება უზდელობაში ნამდვილად არ ვაპირებ ამ ადამიანს შევეჯიბრო და კიდე ერთხელ ვიმეორებ წუხვარ რომ ასეთი ტრაგედია დროს კალაძეს დარჩა დრო იმისთვის რომ იღლიცინოს და იუმორში გაატაროს და დილიდან ამ ადამიანმა ამ კაცმა რაც გააკეთა ხო ცალსახად ხას უსმევს რომ მის მიერ გამოთქმული მორალური მხარდაჭერა და დაზარალებულების მიმართ არის ფარისეულობა ხო ეხლა ამდენიმე საათში აღლიცინდა დილიდან დაიწყო საუბარი რომ მისი პასუხისმგებლობა არა კალაძის თავი ამოცან არის მას არ დაბრალდეს რამე ოღონდ კალაძეზე სულს ნუ იტყვით თორე დანარჩენი თაწმინდიანაც გამოეკანონ კისერიც მოიტეხონ იუმორშიც გაატარებს ტრაგედიასაც დაივიწყებს ოღონდ კალაძეზე არ თქვას ვინმე მცუდი და რა თქვა ოპოზიციამ დღეს ტყუილი ლევან ოპოზიცია მათ შორის მე პირადად მაგალითად თქვი რომ კალაძე არის დაკავშირებული ყასტრალსგასთან რომ კალაძემ მისი დაცვის წევრი გია ბენაშვილი დანიშნა თავის დროზე სპეცმმართველად კალა კაპიტანს უწერია ამ კაცს გია ბენაშვილის პარლამენტარია გია ბენაშვილი რომელიც კალაძემ შეიყვანა პარლამენტში და უწერია საბუშაო გამოცდილებაში რომ კალა კაპიტალის უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი იყო და მერე იყო ყასტრალსგაზის სპეცმმართველი კალაძე ხო ლევან აგიბრუნდებით ჩვენ აუცილებლად თქვენს ოპონენტს საკრებულო